მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიო მსმენელებო. მედია კავშირი ობიექტივი განაგრძობს პირდაპირ ეთერში მაუწყებლობას. ეთერშია გადაცემა შუადღე ობიექტივზე, რომელსაც გაუძღვებით მერაბ ჭიქაშვილი და მე მანცაცო გახოკიდა. ორი საათის განმავლობაში ვიმუშავებთ თქვენთვის და იმედია, რომ საინტერესოდ გაატარებთ ამ დროს ჩვენთან ერთად. სტუდიაში სტუმრად მოვიწვიეთ საკრებულოს წევრები, ქალბატონი თამარ ცინცაბაძე, რომელიც გახლავთ თბილისის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ოპოზიციური ფრაქცია გაერთიანებული დემოკრატების წევრი. დიდი მადლობა, ქალბატონ თამარ, მობრძანებისათვის. ასევე საკრებულოს მხრიდან წარმოდგენილია ჩვენთან საქართველოს პატრიოტთა ალიანსიდან ბატონი მანუ ჩარმაჩაიძე, საკრებულოს წევრი და მმართველი გუნდის ქართული ოცნების წევრი გენერალ-მაიორი ბატონი კობა კობალაძე. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ჩვენ დღეს გვექნება საუბარი მერიაში მიმდინარე საკადრო ცვლილებებზე და ყველა იმ პრობლემაზე და მიმდინარე მოვლენებზე, რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში. თუმცა ხო ისიც უნდა ითქვას, მოგესალმებით ყველას პირველში სტუმრებს, რომ ჩვენ ქონდა საშუალება მსდელობა, რომ ნაციო მოძრაობიდანაც ყოფილიყო წარმოადგენა და ბუნებრივია შესაბამისად ქონოდა საშუალება მათაც ესაუბრა თქვენ თეთრ, მაგრამ როგორც გავიგეთ, რაღაც დახურული შეხვედრა აქვთ და შესაბამისად ვერ მოვიდნენ ისინი, მეტყველო კომუნიკაცია იყო ჩვენ გასურული იყო, რომ რაღაცად მიეღოთ დებატებში მონაწილეობა. თუმცა იმედია, რომ მათ სურვილი ქონდათ და არ მოვიდნენ. ვერ მოვიდნენ. ნადია, ხახა კი დავიწყოთ იმ მიმდინარე მოვლენებზე საუბარი, რაც დღეს უკვე ბატონმა დავით ნარმანიამ გამართულ ბრიფინგზე განაცხადა და წარმოადგინა ის კანდიდატები, ვიცემერობის კანდიდატები და დღესვე იქნება გადაგზავნილი ეს კანდიდატურები საკრებულოში დასამტკიცებლად. მაინტერესებს თითოეული თქვენთაგანის აზრი დანიშნულ კანდიდატებთან დაკავშირებით, რას ფიქრობთ და საერთოდ ეს საკადრო ცვლილებები რატომ იქნა საჭირო მას შემდეგ, რაც ქონდა კორუფციულ ფაქტს ადგილი მერიაში და მხოლოდ მას შემდეგ გახდა საჭირო, რომ საკადრო ცვლილებები გატარებულიყო. ქალბატონი თამარ, მოდით როგორც ქალბატონი თქვენგან დავიწყოთ. კი ბატონო, მადლობთ მოწვევისთვის. მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს, ჩემს კოლეგებს. მათაც ჩვენ წინაპირაშიც გვქონდა ამ საკითხზე საუბარი და მაშინაც აღნიშნე, რომ ერთი და ორი ადამიანის შეცვლა რეალურად ალბათ ვერ უშველის საქმეს. აუცილებელი არის სისტემური ხედვის ცვლილება და აუცილებელი არის სისტემური ცვლილებები. იმიტომ რომ დღეს ჩვენი მოსახლეობა კმაყოფილი ნამდვილად არ არის მერიის მუშაობით და ორი ადამიანი, სამი ადამიანი, თუნდაც ოთხი ადამიანის ცვლილება მე არ ამგონია რომ გამოიწვევს ისეთ მნიშვნელოვან ძვრებს, რომ მივიღო ჩვენი შედეგი, რის მოლოდინშიც არის ჩვენი მოსახლეობა. მე ნამდვილად ვუსურვებ წარმატებას იმ ახალ სახეებს, რომლებიც გამოჩდნენ დღეს მერიაში. ეს ეხება ვიცემერებს, ეს ეხება ჩვენს ახალ გამგებელს, იქ დეპარტამენტი ტრანსპორტის. თუმცა ჩვენ თავის დროზე, როდესაც იყო საკრებულოში აგვისტოს თვეში თუ არ ვცდები წარდგენა ვიცემერების, მაშინაც ჩვენი ფრაქცია იყო წინააღმდეგი ზუსტად იმ ორი ვიცემერის კანდიდატურისა, რომლებიც დღეს ბატონმა ნარმანიამ თანამდებობებიდან გაუშვა. და ჩვენ რაღაცა პიროვნული ის კი არ გვქონდა ამ ადამიანებთან პრობლემა. ვთვლიდით, რომ როდესაც ადამიანი მუშაობს რომელიღაცა მაღალ თანამდებობაზე სახელმწიფო სტრუქტურაში, როდესაც მათი ნამუშევარი არ არის შეფასებული დადებითად თვითონ ოცნების მხრიდან, ნამდვილად არ არის წორი მეორე ის ასევე ძალიან მნიშვნელოვან სახელმწიფო თანამდებობაზე ამ ხალხის დანიშნა. და მართალია, მაშინ არ დაგვიჯერა უმრავლესობა, მაგრამ ნუ დღეს მათ ეს განახორციელეს. ეხლა მე მინდა შევეხო კიდევ ერთ მომენტს ამ დანიშნებთან და ცვლილებებთან დაკავშირებით. აი ესეთი ის მოხდა, ადმინისტრაციის უფროსი, ვიცით რომ რამდენიმე დღის წინ უფროსი და უფროსიც მოადგილე საკუთარი ნებით განცხადების საფუძველზე, მათ დატოვეს თანამდებობა და მაშინ გაჟღერდა, რომ ადმინისტრაციის უფროსმა ეს ნაბიჯი გადადგა ჯანმრთელობის მდგომარეობიდან გამომდინარე და სულ რამდენიმე დღეში ისე გაუმჯობესდა მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომ ის დანიშნეს უსაფრთხოების სამსახურში.
ან მართლაც და ღმერთმაქნას რო ჯამთელად იყოს ეს ადამიანი ნამდვილად ვუსურვებ, მართლაც გაუმჯობეს და ორ დღეში მისი ჯამთელობა, ან ეტყობა უსაფრთხოების სამსახურში ჯამთელი ხალხი საჭირო არ არის. აი ამაზია გამიგეთ ჩვენი უკმაყოფილება, რომ ყველა ნაბიჯი და მათ შორის დანიშნები და საკადრო პოლიტიკაც უნდა იყოს ძალიან კარგად გააზრებული. არ უნდა ხდებოდეს კოსმეტიკური ცვლილება, არ უნდა იყოს ცვლილება ცვლილებისთვის. ყოველთვის ყველა დანიშნა უნდა იყოს ძალიან კარგად გააზრებული. და ამას თუ ისიც დაემატება, რომ ხედვა იქნება ნამდვილად კარგად ჩამოყალიბებული და გააზრებული საქმისადმი ერთგულება და კომპეტენტურობა, მაშინ ჩვენ მივიღებთ სასურველ შედეგს. აქვე დავამატებით, რომ ბატონი მანუჩარი უპასუხებს და შემდეგ ბატონ კობა, იმიტომ რომ მაინც რაღაც ისე გვიწევს, რომ ბატონ კობას მაინც უფრო ალბათ მოუწევს, რომ რაღაცნაირად სრულად გაქვსეს პასუხი და შესაბამისად ბუნებრივია, რომ აქვე ვისაუბროთ კიდეც. ბატონ მანუჩარი, აი ამ იგივე შეკითხვა უბრალოდ, რამდენად თქვენ გაქვთ საშუალება, რამდენად მოგეცათ საშუალება მოკლე დროში, თუნდაც ერთი რომ ვადები ძალიან ცოტა იყო, მოკლე დროში გაცნობოდით ამა თუ იმ ადამიანის დანიშნამდე, ამა თუ იმ ადამიანის ბიოგრაფიას და ბუნებრივია შესაბამისად ცოდნას, მათ ცოდნასაც მიხვდეთ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი ნაწილია. როდესაც საუბარი ადამიანის დანიშნაზე, მისი პასუხისგებლობა არ არის მხოლოდ თანამდებობა და ზოგადად პატიოსნება არ არის მხოლოდ თანამდებობა, რომ შეინარჩუნო პატიოსად. აქ საქმის კეთებაზეა საქმე. რამდენად თქვენ გაქვთ საშუალება ხოლმე, რომ საკრებულოს დეპუტატებს იქნება ეს თუ მოდი საკრებულოში, რომ თქვენ გაეცნოთ ამ ადამიანების რაღაც ხედვას მაინც, რომ მე არ აღმოჩენს, რომ მე წარადგინონ საკმაოდ ისეთ თანამდებობებია, საპასუხისგებლო სტრუქტურებია, გოლებია, რომ მე წარადგინონ პროექტები და მე აღმოჩენს, რომ უი არ მოხდა ასე. რამდენად გაქვთ თქვენ კიდევ დამატებით ეს საშუალება, რომ გაეცნოთ ამ ადამიანებს და იცოდეთ აქ თუ არა მათ ცოდნა? საერთოდ ამ საკითხთან დაკავშირებით მე ჩემი შეხედულება მაქვს, რომელიც ალბათ ბევრისგან არ იქნება განსხვავებული. ყველა ეპოქაში, ყველა ქვეყანაში, ყველა დროს კადრები იყო ძალიან რთული საკითხი. შეიძლება ადამიანი, ვთქვათ, თავისი ბიოგრაფია შეიძლება კარგია, კარგი ბიოგრაფია აქვს, მაგრამ კონკრეტულ სიტუაციაში შეიძლება ისეთი შეცდომები დაუშვას, ან ისეთი მოქმედება ჩაიდინოს, რომელიც წინასთან გათვლა შეუძლებელია. ეხლა რა შეიძლება დღევანდელ მდგომარეობას, მე სიმართლე გითხრათ, მე ცოტა გვიან შევედი საკლებულოში, მოგეხსენება, უკვე ეს ხალხი დანიშნული იყო. ფაქტიურად ძალიან დიდი დროც არ არის გასული და მე პირადად არ მაქვს არავითარი აი დოკუმენტაცია იმისა, დოკუმენტარულად დამტკიცებული ფაქტები, რომ ეს ხალხი თქვათ რაღაცა თანაშაულ ჩადიოდნენ, ან რაღაცა კორუფციულ გარიგებაში იყვნენ შემჩნეულები. ეხლა აი სულ ცოტა ხნის წინ ბატონი ჯოკია ბოდუკიას ამბავმა შეძრა მთელი ქვეყანა. რა თქმა უნდა, ძალიან ცუდი ფაქტი მოხდა, მაგრამ მე დადებითად მიმაჩნია ის ფაქტი, რომ მის ამ საქციელს მოყვა ყისიერი ქმედება. კაცი მოხდა ესე, მისი იზოლირება მიმდინარეობს, გამოძიება და გამოძიება დაადგეს რა იყო და როგორ იყო. წინასთან მე ვერ დავაგებ უდანაშაულობის პრეზუმფციას და ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს ფაქტი მისასალმებელია. იყო პატარ-პატარა რაღაც თქვათ რაიონებში დარღვევების, არ იყო ახლა ისეთი დიდი ისა, მაგრამ მე დადებითად მიმაჩნია ის ამბავი, რომ დღევანდელი საკრებულო ჩვენ მზად ვართ და ვიხწვით იმისათვის, რომ კორუფცია თბილისის მერიაში და საერთოდ ჩვენს ქალაქში აღმოიფხვრას. ამას ჩვენი კოლეგების მხრიდან მინდა დაზუსტებით გითხრათ, რომ ამას ჩვენ არ დაუშვებთ, ყველანაირად შევეცდებით, რომ ის მავნე პრაქტიკები, რაც ადრე უწლებში იყო თბილისში და საქართველოში, აღმოიფხვრას უახლოეს ხანში. ჩვენ ამას კაცრად გავაკონტროლებთ ყოველთვის. და ბატონო კობა, ახლა მე მინდა ამ ყველაფრის მერე, რომ თქვენ უფრო უკეთ განმარტოთ და ახსნათ ყველა ის მოვლენა, რაც მოხდა და საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით გამოთქვა თქვენი აზრი. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩემ კოლეგებს, მივესალმებით მაყურებელს. საკითხი მდგომარეობს შემდეგში. პროცესი არის ცოცხალი, პროცესი, მართვის პროცესი საერთოდ ცოცხალი პროცესია. მართვის პროცესში სრულყოფილება პრინციპში არ არსებობს. არსებობს სწრაფო სრულყოფილებისკენ. რეალურად რომ ვისაუბროთ, დანიშნვის და დღევანდელი სიტუაციის პერიოდში იყო ბიუჯეტის დამტკიცება, იყო პროცესი, სამუშაო პროცესი იყო. სამუშაო პროცესიდან ძირითადი
ქალაქში საკეთებელი და ძირითადი ქალაქის მეურნეობის კეთილმოწყობის სამუშაოები კეთდება იმ პერიოდში, როდესაც ბუნება გვიწყობს ამის ხელს, ამაში ხელს და როდესაც პროცესი და ბიუჯეტი უკვე მიზანმიმართულად იქნება დანაწილებული და ეტაპობრივად დალაგებული. აქედან გამომდინარე, კვლავ ნუ ვიქნებით სულსწრაფები, კვლავ ნუ ვიქნებით მიმდინარეები. მთავარი ერთი რამეა, მთავარი არის ის, რომ მიმდინარე კონტროლი არ მოიკოჭლებს, პირიქით კონტროლი ხორციელდება და აქედან გამომდინარე მერიის ის აღმასრულებელი ხელისუფლება, რომელიც არის თბილისის მერიაში, კონკრეტულად განიცდის რა, საერთო გუნდიდან ერთი გუნდის პრინციპი აქვს, განიცდის ყოველდღიურ კონტროლს, ყოველდღიურ მიზნების განსაზღვრას და შესაბამისად ამოცანების შესრულებაზე, რა თქმა უნდა, პასუხისგებლობა მათ აქვთ. კონტროლი საკრებულოს ამ ამოცანების მიმართულებით აქვს და არ ეშვება. აქედან გამომდინარე პროცესები მიმდინარეობს და იქნება. რაც შეეხება ახალ საკადრო ცვლილებებს და ამა თუ იმ კანდიდატურის მიღებულობა თუ მიუღებლობაზე, რომ ვისაუბროთ, წარადგინა ქალაქის მერმა კანდიდატურები, ეს კანდიდატურები იქნება განსახილველად საკრებულოში. ჩვენი ფრაქციის და კომისიების დონეზე ჩვენ გავეცნობით ამ კანდიდატურებს. იმ შემთხვევაში თუ იქნება მისაღები ჩვენთვის ის ფორმულირება, რაც არის, რა თქმა უნდა, დაუჭერთ ხარს. თუ არ იქნება მისაღები, რა თქმა უნდა, ჩვენ შევთავაზებთ ჩვენ რეკომენდაციებს. თუმცა ხო მეც ჩაკითხებთ, იგივე შეგიხოს, ბატონო გობა, თქვენ მაინც ხელისუფლებას წარმოადგენთ ამ შემთხვევაში ქართულოცნებას და ისე თუნდაც კულუარებში, თუნდაც ერთ გუნდში როცა იყო საუბარი, თქვენ თუ ხო საუბარი, თუ იცით ამ ადამიანებზე, რომ აი რაღაცა ნიშნით კი პროფესიონალები არიან, ანუ თქვენ პირადად თუ ხონიათ, რომ მოდი გავეცნოთ, ვიზე უნდა ვიყო პასუხისგებელი, იმიტომ რომ ეს დიდი პასუხისგებლობაა თქვენი მხრიდანაც, იმიტომ რომ კიდე ერთხელ მინდათ თქვა, რომ მე მესმის თქვენი და ზუსტად გეთახოთ იმ საკითხში, რომ რაღაცა ბუნებრივი მოვლენები არის, კატაკლიზმები მესმის, მაგრამ საყოველთაო ცნობილი მაგალითად პრობლემა, რომელიც იყო სიტიფაქტთან დაკავშირებით და ამას არაფერი ბუნება არ გადაწყდა. საყოველთაო ცნობილი პრობლემა, რომ ტრანსპორტის მოგვარება დღემდე ფონიჭალის მოსახლეობა, არ ვიცი, ერთმანეთზე დაკიდებული ავტობუსში, ბოლო ავტობუსით გარბიან და ეს არის საფრთხის მომცველი. ეს ხო არ არის ბუნებასთან დამოკიდებული? ანუ ახალი ხა სატრანსპორტო ისიც შეიცვალა და იმიტომ ახსენე, ხო? ამას თქვენ თუ პირადად თუ ქონიათ საუბარი, მართლა მაინტერესებს, რომ ბიჭო, ეგოგო, არიან გამკეთებლები? შეგვარცხენა თუ არ შეგვარცხენდა? ჯონდი ბოტოკია თუ რაგვარ ადამიანის იმიჯმა, იმ ადამიანის საქციემა ძალიან ცუდად იმოქმედა თქვენი მიზე. და კარგ ადამიანებს, პროფესიონალებს, ქვეყანა რომ აქ კარგად გიცნობდა, გენდობად უცებ იმიჯი გაგიბოჭათ ბოლტოკიას ნაერმა, არ ვიცი. ვერთმაქნას ყველაფერი კარგად იყოს და ნეტა არ იყოს დამნაშავე, მაგრამ თუ ეხა ამ კაცმა ეს ხენ, ანუ ეს იმიჯი, მარტო იმიჯი არ მოქმედებს. უსაფრთხოება, ეხა იქ ავტობუსი დაკიდებულები დადიან ფონიჭალის მოსახლეობა. გავიგე. კი ბატონო. დამშვიდდი. თან ამის მერე პროცესი. ამის მერე ქმედება გაქვს, ხო? უნდა მშვიდად იყო. კი. ხო, რა შეეხება, ეხა ფოკუსირება თულა თავიღოთ მაგალითად სიტი პარკის თემა, რომელიც აღმოჩენილი. სიტი პარკის თემა ჩვენ ვიცით და ხელშემხები ვიყავით ამ თემის, ეს არის საკმაოდ გამაგრებული, საკმაოდ თავსმოხეული პრობლემა, რომელიც რეალურად, ნუ მე არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ მაინც მემკვიდრეობით ერგო, ხო? დღევანდელ ხელისუფლებასაც და დღევანდელ ქალაქის მმართველობასაც. რეალურად პროცესი ეს არ შეიძლება კაფვით და გლეჯვით განვახორციელოთ პროცესი. პირიქით, ამა წლის 18 თებერვალს ზვია ტომარაძის და როიმ მიგრიაულის კანონპროექტმა ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოლეგიაში განიცადა ცვლილებები და პარლამენტმა მიიღო პირველადი მოსმენით. ხომ ესეა? რეალურად პროცესი მიმდინარეობს, სამართლებრივი პროცესი მიმდინარეობს იმის, რომ მაგალითად სიტი პარკს აეკრძალება ესე უპრაკუნოდ ტექნიკის და პირადი სარგებლობის ავტომანქანების ამა თუ იმ ადგილიდან გადაყვანა ქალაქში, 120-მდე ადგილზე შეეზღუდა მათ თავისი სადგომების კეთება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პროცესი მიმდინარეობს ამ თემასთან დაკავშირებით, რაც შეეხება სიტი პარკს. იმიტომ რომ ჩვენ ხომ პირველ რიგში უნდა დავიცვათ სამართლებრივი ჩარჩოების ნორმები, ხო არ უნდა გავცეთ ამ პროცესსა რა? თორე რეალურად სახელმწიფომ ხო არ უნდა მიიღოს რაღაც ერთმართველური ფუნქცია, რომ მე ეს მინდა და ეს არ მინდა. ჩვენ უნდა ვიაროთ კონკრეტულად, თუნდაც რთულია სამართლებრივი მიმდინარეობით, მაგრამ ესე უნდა ვიაროთ, რომ კანონის შესაბამისობაში ვიყოთ.
ეს რაც შეეხება City Parks, ეს პროცესი მიმდინარეობს და ეს პროცესი შედეგით დამთავრდება, ჩემო ბატონო. რაც შეეხება ავტოსატრანსპორტო და ავტოპარკის გადახალისებას და გაუმჯობესებას იგივე ქალაქში. დამიჯერეთ, მე ვარ ერთ-ერთი ქალაქის რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი. ძალიან, ნუ თბილისის საკრებულოში, რა თქმა უნდა. ძალიან რთულად განვიცდით ჩვენ ამ საკითხს. მე სანამ თქვენამდე მოვედი, ვიყავი ჩვენთან უბანში სატრანსპორტო სამსახურის უფროსები და ისინი იყვნენ და კონკრეტული მიზნები და მიმართულებები დავსახეთ. ავტოპარკი არის საკმაოდ რთულ მდგომარეობაში, მაგრამ საკრებულომ ჩვენ მივიღეთ იმის გადაწყვეტილება შიდა ფრაქციის განხილვაზე და იმაზე და მე ჩვენ კოლეგებთან ერთად უკვე გაფართოვებულად ვისაუბრებთ იმას, რომ რაღაცა მიმართულებით გამოსწორებაზე წავიდეთ, სანამ სანამ იქმნება და სანამ გაკეთდება შეძენა ახალი ავტოპარკის. აქ შეიძლება კერძო მესაკუთრეების სატრანსპორტო საშუალებების ჩართულობაზე ვისაუბროთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს პროცესიც კიდე მინდის. შეიძლება რაღაცა რაოდენობის სატრანსპორტო საშუალებები, რომელიც რეალურად ქალაქს ამოსუნთქვის საშუალებას მისცემს, მოხდეს მათი შეძენა. ამაზე მიდის პროცესი. და თქვენ იქნებით ამის მომსწრე და ამის მორწმუნეები, რომ ეს პროცესიც შედეგით დამთავრდება. ღმერთი ამაში მოგვეხმარება, ჩვენ უნდა ვკრიბოთ. ბატონო კოპა, პროცესები მიდის, როგორც თქვენ ბრძანებთ, გააჩნია ეს რა პროცესი. კი ბატონო. აი მაგალითისთვის, მე მინდა გითხრათ, რომ მიდის პროცესი თბილისში, ქეთევან წამებულის ქუჩაზე, იყო ესეთი სამხედრო დასახლება. დიახ. რატო გეუბნებით ამას თქვენ როგორც სამხედროს? ამიტომ მინდა რომ მე თქვენი ის ქართულობაც ამ კუთხით ალბათ ძალიან წაადგება ამ საქმეს და ამ დასახლებაში 93 წლიდან ცხოვრობდნენ ოჯახები, ოფიციალურად იყვნენ ეს ადამიანები თვითნებურად იქ არ შეჭრილან, რომლებიც მაშინ სამხედრო მოსამსახურეები იყვნენ, არიან დღეს ვეტერანები, ოჯახები, რომლის შვილები არიან სამხედრო სამსახურში, დღესაც არიან ნაომრები და ამ ადამიანებს ემუქრებათ გამოსახლება და საერთოდ უსახკაროდ დატოვება. პროცესი მიდის, იმიტომ რომ ეს ადამიანები ცდილობენ, რომ იპოვონ სამართალი. მიმართეს პარლამენტს, მიმართეს საკრებულოს ბატონ ალი ბეგაშვილს, მიმართეს მერიას, მიმართეს სახალხო დამცველს, მიმართეს ეკონომიკის სამინისტროს. პროცესია, ხო? მაგრამ ვერსაიდან ვერანაირი პასუხი ვერ მიიღეს. არიციან უბრალოდ, აი რა უნდა გააკეთონ. გაყიდულია ეს ტერიტორია, მაშინ მოხდა რაღაც კანონის დარღვევა ნაციონალების დროს და ხო იმიტომ უთხრეს ნაციონალებს ვარი ჩვენმა მოქალაქეებმა, რომ არ მოსწონდათ ის ქმედებები, რასაც ისინი აკეთებენ მნიშვნელოვან წილად და თქვენც იმიტომ უბრძანდით ხელისუფლებაში უმრავლესობით, რომ ზუსტად ამას პირდებოდით, რომ აუცილებლად ყველა ამ უკანონობას და ძალიან ბევრ დარღვევას აუცილებლად გამოასწორებდით. პროცესი როგორ არ მიდის? ამ ხალხისთვისაც პროცესი მიდის, იმიტომ რომ სულ დადიან, ხან ერთთან მიდიან, ხან მეორესთან, მაგრამ გააჩნია აი ეს პროცესი როგორ მიდის, ამაზია საქმე. ეხლა თქვენ ბრძანეთ City Park-თან დაკავშირებით და თქვით, რომ აქაც პროცესი მიდისო და აუცილებლად ექნება კარგი დასასრულიო. ხო, მაგრამ გამკვირვებია, ბატონი მერის ინტერვიუ იყო კვირის პარლიტრაში, სადაც ის ამბობს, რომ აუდიტორული ფირმა, რომელიც მოიწვიეს უცხოური და 50,000 თუ არ ვცდები ლარი იყო, მე მგონი, გადაიხადეს, რომ მათ შეეფასებინათ რა მდგომარეობა არის და განაცხადა ბატონმა მერმა თავის ინტერვიუში, რომ ამ City Park-ს ვერაფერს ვერ მოზამთრო. და ისე-ვისე ეს უნდა წოვდეს ჩვენი თანამოქალაქეების სისხლს, როგორც აქამდე აკეთებდა. აი ამაში არის საქმე. ამას გედავებით და ამას ამიტომ გამოვთქვათ ჩვენ უკმაყოფილებას ოპოზიციაც და მოსახლეობაც, რომ პროცესი მიდის, მაგრამ ისე არ მიდის, როგორც გვინდა, რომ მიდიოდეს. აი ახლა მე აუცილებლად მინდა დაუბრუნდე ისევე აი ამ საკადრო პოლიტიკას და შევეხო იმ საკითხს, რომ როდესაც ანთა
ათავისუფლებ ადამიანს თანამდებობიდან და მით უმეტეს ესეთი მნიშვნელოვანი თანამდებობიდან, როგორიც არის ვიცე-მერის თანამდებობა და დღეს უკვე ვიცით, რომ ორი არის, ხო, განთავისუფლებული და ჯერ ერთი ანთავისუფლებ, ესე იგი ანთავისუფლებ, იმიტომ რომ მისი საქმიანობის კმაყოფილი არ ახარ. და მერე ქმნი დღევანდელ სიტუაციაში, ქმნი ახალ სამსახურ ის იმისთვის, რომ ვიცე მერი დაკავდეს უკვე იმ ახალ სტრუქტურაში, არც ეს არ არის სწორი პოლიტიკა. პროცესი წავიდა, მაგრამ თვით რომ პროცესი არასწორად წავიდა. გავიგე, მე მესმის თქვენ. მეწარმეობის ხელშეკრულების ცენტრის გულის მეწარმეობის და ალექსანდრე მაძიას ფატაშორის, მე მგონი არც თქვენ არ იყავით მაშინ, ხო, ამ ცენტრის შექმნის წინააღმდეგ მიეცით, მე მგონი. ხო, ნუ მაგას არსებითი მნიშვნელობა არ აქვს ამ შემთხვევაში. ძალიან იყვნენ თქვენი წარმომადგენლები, რომლებიც ამბობდნენ, რომ ჩვენ ვუჭერთ მხარს ამ ცენტრის შექმნას ერთადერთი დათქმით, რომ ბიუჯეტიდან არც ერთი თეთრი არ იქნება იქ წასული. რამდენიმე დღეში შემოვიდა დასამტკიცებლად საფინანსო კომიტეტზე, რომ განიღილეს 50,000 ლარი მარტო მარტის თვეში ამ ცენტრისთვის უნდა გამოყოფილიყო და ის ნათქვამი დაივიწყეს რატომ ხარ ის წარმო. გავიგე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხო, მაგრამ თქვენთვის დიდი მადლობა. დიდი მადლობა, რომ სარგებლობთ იმით, რომ მანდილოსანი ბრძანდებით. ღმერთმას იკეთებ. მე არ ვსარგებლობ. მაგაზე არ არის. მე ვსარგებლობ ჩემი უფლებით წარმოვადგინო მოსახლეობის. მესმის, ყველაფერი მესმის. თქვენ წარმოიდგინეთ საქმე. და ვალდებულებით. პროცესი, მიმდინარეობის პროცესი, როგორ შეიძლება იყოს უარყოფითი, ასევე დადებითი. კარგ მთქმელს კარგი გამგონე უნდა, ხო? მე ეჭვი არ მეპარება, რომ თქვენ გაიგეთ ზუსტად ისე, როგორც ავთქვი. უბრალოდ გაქვთ გარკვეული ემოციური შემართება. ამასაც მივესალმები. მაგაზე არ არის საუბარი. საუბარი არის შემდეგზე. ბატონო კობა, ჩემ შემართებებს ნუ შეაფასებთ. ჩვენ ვილაპარაკობთ იმაზე, რა ხდება დღეს ჩვენ. ერთი წამი, მაგაზე ვსაუბრობ. ჩვენ ხო პიროვნული პიარისთვის არა ვართ. ჩვენ საუბრობთ, ჩვენ საუბრობთ, ჩვენ არა გვაქვს საქმე. გავიგე ჩემო კარგო, გავიგე ჩემო ბატონო. ჩვენ ვართ იმაზე, რომ რეალური ინფორმაცია მივაწოდოთ მოსახლეობას და რეალურად ვთქვათ ის, რომ რას ვაკეთებთ და რამდენად ვართ იმ პასუხისმგებლობის მიმდინარეები, რომელზეც ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა აღებული. ხომ ესე? ზუსტად მაგას გეუბნები. რა შეეხება სიტი პარკის თემას, კიდევ ვიმეორებ. თქვენ ალბათ კანონ პროექტს არ გაცნობი ხართ. კანონ პროექტს, რომელ კანონ პროექტს და 18 თებერვალს რო შევიდა სამართალ დაღლილებათა ცვლილებებში კოდექსში, ხომ, რომელიც პირველი მოსმენით მიიღო პარლამენტი. მე კანონ პროექტებზე არ გესაუბრები. გავიგე. მე გელაპარაკებით. გავიგე ჩემო ბატონო. გავიგე ჩემო ბატონო. გავიგე ერთი წუთი. გავიგე ჩემო ბატონო. რომელიც ამბობს. გავიგე ჩემო ბატონო. პროცესია მიმდინარეობს. მე მშვიდი ვარ აბსოლუტურად, თქვენ წარმოიდგინეთ. საუბარი არის იმაზე, ჩემო კარგო, რომ თვითონ მერი გადაწყვეტილებას ამაზე თუ იმაზე ხელშეკრულების შეჩერებაზე თუ გაგრძელებაზე ვერ მიიღებს, შესაბამისად საფუძველი ამის უნდა იყოს კანონი და ზუსტად ეს კანონი ცვლილებების შესახებ პირველი მოსმენით მიიღო პარლამენტმა. ეს არის პროცესი მიმდინარეობის, რომელიც საბოლოო ჯამში დააყენებს იმ შედეგს სამართლებრივად, რა შედეგითაც საქართველოს თბილისის მოსახლეობა განთავისუფლდება სიტი პარკის ქმედებებისგან. ეს ერთი. რა შეეხება კანონის ამოქმედებას და სამართლის დამკვიდრებას, მე არ მეპარება, რომ თქვენ შემართებული ხართ იმაზე, რომ სამართალმა იზეიმოს, მაგრამ ამიჯერეთ ყველაფერი არის შედარებით. არანაკლებ ამიჯერეთ რაღაც შემთხვევაში შეიძლება უფრო მეტადაც მე ვილტვოდე იმაზე, რომ ის პროცესები, რამაც დაარღვია არა მარტო ჩვენი უფლებები, არამედ კონკრეტულად დაარღვია და გამოიყვანა ეს ქვეყანა სამართლებრივი სივრციდან, დაუბრუნდეთ და ყველა კითხვაზე პასუხი გავცეთ. რა შეეხება ქვეტევან წამებულის ქუჩაზე განლაგებულ ვეტერანებს, განლაგებულ მათ ოჯახის წევრებს და იმას და იმას. საერთო საცხოვრებელს. არ არის ეგ მარტო ერთი შემთხვევა. არ არის ამ ქალაქში ეს ერთადერთი შემთხვევა. დამიჯერეთ. და არ არის ეს ის შემთხვევა, რომ მარტო ეს იყოს პრობლემატური. ჩვენ ნებისმიერ საკითხზე, მით უმეტეს მიწის მოწყობის კომისიაში ვარ მე და რეალურად გვიხდება ამ პროცესებთან შეჯახება, იმიტომ რომ კიდე გეუბნებით,
უკვე გასხვისებულზე, უკვე შემდეგ გადაყიდულზე, უკვე კერძო მესაკუთრე რომ მოდის სამართლებლივად მისი როა, სამართლებლივად საფუძველი იმის რომ მასთან იდაო გარკვეულწილად არ აგოხ, თუ ამის საფუძველი არ შექმენიშენ, ის რომ ემუქრებათ ამ ხალხს კერძო საკუთრებიდან გამოსახლება, ამას ითვალისწინებს სამართალი, ამას თქვენი და ჩემი სურვილი არ ითვალისწინებს. მაგრამ რეალურად სახელმწიფოს პოზიცია და ქალაქის ხელმძღვანელობის პოზიცია არის ზუსტად ისე აწყობილი, რომ გარკვეულწილად სანამ მათ ალტერნატივას არ შესთავაზებენ, ისინი იქიდან ვერაძალით ვერ გამოვა. ამასაც არეგულირებს ის პოზიცია, რომელიც მათ მიმართებაში აქ ქალაქის პოზიცია, ქალაქის და საკრებულოს შემადგენლობას. რაც შეეხება ჩემოკარგებო კადრების აქათუ იქ ამ ადგილიდან იმ ადგილში გადაყვანას, კიდე გეუნებით, ეს არის მუშა პროცესი. ვალდებულება და პასუხისმგებლობა ნაკისრი აქვს ადამიანს, რომელსაც აქვს საშუალება გადაწყვეტილებების მიღების. გადაწყვეტილების მიღებიდან გამომდინარე ის თითოეულ თავის გადაწყვეტილებაზე კონკრეტულ პასუხისმგებლობას ითავისებს. წინა საარჩევნო პროგრამაში ქართულ ოცნებას, მათ შორის როდესაც იყო დავით ნარმანია კანდიდატი, ქართული ოცნების კანდიდატი თბილისის მერობაზე, ჩემო ბატონო, მას ჰქონდა წინა საარჩევნო პროგრამაში წარმოდგენილი პოზიცია, რომელიც ითვალისწინებდა ქალაქ თბილისში კერძო მესაკუთრეთა და ბიზნესის განვითარების ცენტრის შექმნას. ზუსტად ეს პროცესი, კიდე გეუნებით, არის გაგრძელება იმ პროგრამისა, რომელიც ჩვენ ქონდა. წინააღმდეგი რატო იყავით მაშინ იმ ცენტრში? წინააღმდეგი, მე ჩემი პოზიცია მქონდა, ჩემო ბატონო. არა, ჩემი პოზიცია იყო, ჩემო ბატონო, იმ ამ მომენტში შეიძლება ფოკუსირება იმაზე, რომ კონკრეტულად ეს სამსახური შექმნილიყო, მე ვთვლიდი, რომ შეიძლება ამ ეტაპზე ეს არისო აუცილებლობიდან გამომდინარე. ეს ჩემი პოზიციაა, ჩემო კარგებო. და ჩვენ პოზიციაში და ჩვენ არჩევანში მით უმეტეს აბსოლუტურად შეზღუდულები არა ვარ და კონკრეტულად ვარ პასუხისმგებლები და დასამალიც აბსოლუტურად არა ვარ. მობილური არის. რაც შეეხება ბიუჯეტიდან დაფინანსებას ამ საკითხში, იყო ამის პოზიცია, რომ ამ ეტაპზე ეს ბიუჯეტიდან არ დაფინანსდებოდა, რაღაც გაჟღერდა ეს. მაგრამ როდესაც მიმდინარეობაში და დაგეგმარებაში ეს წავიდა, ეს პროცესი რეალურად თქმედით უნარიანი იყოს აღნიშნული ორგანიზმი და მკვდრალ ჩობილად არ იყოს წარმოდგენილი, ამიტომ რეალურად ის მიზერული თანხა გამოინახა და გამოიყო, ჩემო ბატონო, არა, მე ვთვლი 2 მილიონებთან და 3 მილიონებთან და ესეთ პოზიციებთან შედარებით, მაგრამ აქვე იყო დათქმა და იმ დათქმას მე მგონი თქვენ წესრებოდით, როდესაც განხილვის თემა იყო, დათქმა იყო, ჩემო ბატონო, იმის, რომ ეს ორგანიზმი შეძლებს მიკრო ინვესტიციით, რომელიც განხორციელდება შემადგენლობიდან ქალაქის ბიუჯეტიდან, მოქცეს მაკრო შედეგი და მოიზიდოს რესურსები და მოიზიდოს. თუმცა რამდენად ეფექტური იქნება, მაგი არავინ არ იცის. არავინ არ იცის. წინასწარ კი მაგას ნახეთ ბოდოტიას ვარიანტს. მობილური მიიღოთ მერე. ასევე ხელმძღვანელი ვინც იქნება მეტად. ხო, მაგი შულთან დაკავშირებით მეური შეკითხვები არსებობს. მობილური მიიღოთ, თუ გასწრავა, თუ შეიძლება. შემოვიყვანეთ მაყურებელი და მობილური მიიღოთ. გისა მობილური. გამარჯობათ. შეუწყნარებლად სამართლიანები გავხდეთო, თქვა ბატონმა ლევან შანიძემ თქვენს ეთერში და მოყარეთ ბეში უძახეთ პრინციპი და სწორედ ამას მომეთანხმებით, იმიტომაც ვეკავთ ხოლმე ეთერში, ვისაც გული შეფტკილა საერთოდ ჩვენს ქვეყანაზე და სიმართლის ქომაგების ხომ არიან არა აზროვნებით შეიარაღებული, არამარტო ობიექტივი და ასავალდასავალი, არამედ მე ძალიან ვაფასებ ქალბატონ ინგა გრიგოლიას, ეკა ოპერიას, ნანიკო ხაზარაძეს, დუტაც ხიტლაძეს და იმედია, რომ იტყვიან რაღაც რაღაცეებს და თავიანთ საქმეს თორემ ჩვენს ხელისუფლებას თუ კითხავთ მაგალითად პური რატომ გადიდაო, ალბათ გვიპასუხებს ზედმეტი პურის ჭამა ჭარბცხიმიანობას იწვევს და ნაადრევად აბერებსო, ესეც ხომ ხალხზე ზრუნვაო და მოიტყვით რომ არაფერი გაკეთებულაო, რატომ რაღაცა ასეთი ტენდენციის
Схвата шорис, цена хели суплеба сад конда, есети азриром, ауцеле белерарис, ама тум сперуса, маинца да маинц, ам сакли специалисты хемтхоненос. Ну, каса гебе, ше излеба, ес ишуят, шемтховаши, ам сакиц, ам кутхи даве, даве там, магра, ме маинцу тули ковольтис, да ехалас тули ром, ама тум сперус, маинц таве специалисты на хемтхоненос. Ай, родисас дайдо хелшекулеба сити паркса да берия шорис, машин, ай, я муля парекебаши, хемзуанеду, опилеку, транспорты, специалисты, асет, кабалур, шетафмебаси, армию, да, армию. Ману, че, рако, дейтусам, зиритат, экономисты бери, не хасор дайнише, не убро, че, китва мишле баро. Рамдинат, арис, адекватур, еха, экономика, гуэсмар, экономисты би, двак специализаци на гаум динаре, саубари. Саубари квадеро, меурвезе, да, рагаца, колмеуре, да, сишле, маграм. Ай, економ, кое то насет, ха, економисты бери, да, нишу, ари, я специалисты би. Расперос курирует, не хватает. Батон Иракли Лекуинадзер, обелит курирует транспорт, экономика, спорт и ганат хлеба, да, ахал газу. А если транспорт и хошедис, мать моя, да? Экономика хошедис. Тия? Ну, эхла. Спорт и шедис, да, ганат хлеба. Зогадат, абсолютно, да, ганат хлеба, я демени, арарсебус. Рагац, рагац, я демени, шельба, кудзелиери, рагац, сакит, универсальный, я демени, Труд авида, адрей, магалита, цена тихо, не сети гениусеви, маграм, ис, сайтот, особо без гарнитара, без донезе, машин, из маграм. Эхла, если гарнитара, схода с вас перором, ковеля с перором, седмица, митицу, не сети, я дамен, че узребели. Тумца, ак, сакит хари, продеса с политикой, там не у вас. Эхеба, сак, мера, ак, зогади ганат, леби туна, вихим, зогади, тими томром, аре, ауцера, билер, магалита, президент, ауцера, физикоси, дити физикоси, куатан, математикоси, зогади ганат, леби туна, Маграм, Родесац, политикури танамдебидан, гавдиварта, сперос, хемзхонелобазе, мидис, сакме, ткват, министри, ама, ай, мшенебелобис, министри, шелеба, мшенебелобис, министри, ам, мшенебелобас, курилебис, адемени, ромели, мшенебелобис, гагебаши, арариан, масарта, гамзелобас, ам, мшенебелобас, алнаи, содиска, то, ай, цена хели суплебис, дру, залиан, хсинат, и кошем, тхове, Родесац, ама, туим сперос, сулят, схва специалобис, адемени, хемзхонелобис, магалита, чамтелобис, тапсис, Министры, физикосы, химикосы, я хлам жамат, куиташвили батон, ромен сан арис, экими, арис, дарги специалисты, арис, я хлам украинаши, министрия джамтелобис дацвис. Эсми, арас сонат пимачили. Амито, мы пикровно, чуэнма хели супребам, я хлам рогурц, шехой дават, батон и нармания, эсари политикури фигура, эсари арис, я хлам витро, дарги специалисты. Ман майнц, акцети, уна гаакетус, Ама ты сам сахурис, хемзхонелобис, данишвили, зро специалисты. Специалисты. Ама спикром зубов, шейлеба, ардаме тахмус. Винме, маграм, залиам беорим харждами тез. Маграм, амшем тховаши, данишнули, артгенили кандидатура, рогорицарис, Иракли Лекуинадзе, экономикис гарда, кидо залиан беор спероши моуцев, сасудкват, Вице-мэри, генерал-майор Магреб. Ай, сам сахуребши, румерса се курирес. Ковела, сам сахур, тависи специалисты у нас хемзхонелобис. Мэтмитеха, мэрац хелшем хемлобам конда да макс гарко улцивад зустат процессы мимдинаре ухсуко эртитвия имисром чуэн пракции сцин, ковела сам сахур из хемзхонелобис и ко чуэни пракции из хемзхонелобис идея да инициатива, калбату не римаси, чуен веджахит, хвела сам сахури супросеп, стави смо адгиле ертан ертат да, исини гуикетебен конкретул ангариш гуидебен рада рогурари да сакма одисети кмедити да медеткуит, сакма одисети критикули диалоги би мимдинаре обс, маграм эсари, исеве рогур цоджахши, эс эрти шемадген лоба ада конкретулат, эс процессы арари, эс дорет, арари исеро, вигаца муштиз дартмит, рагац процесс цкуитаус да все их цкали аргауа.
რაც შეეხება ბატონ მანუჩარს, მე გარკვეულ წილად ვეთანხმები, მაგრამ არის გამოთქმა ესეთიც. არ არის აუცილებელი, რომ ყველაფერი იცოდე. მთავარია იცოდე და იცნობდე იმ ხალხს, რომელმაც ეს ამა თუ იმ დარგში რაღაც საკითხი იცის და რატო დავიწყე ამ თემის ჩამოყალიბება? სამსახურის უფროსების თუ მოადგილეების დონეზე დამიჯერეთ, რეალურად არის ბირთვი, რომელსაც პულსაცია ამ ქვეყნის დედაქალაქის თბილისის გარკვეულწილად აქვს და გრძნობს. ეს არ არის კიდე გეუნებით, ეხლა რაღაც ისეთ პოზიციაში ნუ გადავალთ, რომ ვიღაცა თავდაცვაშია და ვიღაცა თავდასხმაში. აბსოლუტურად არ არის ეს. ეს ქალაქი ყველას ხტკივა, ამ ქალაქში კონკრეტული პასუხისგებლობა თითეულს გათავისებული აქვს და რაც მთავარია და რაც ძირითადია, მოსარიდებელი და დასარიდებელი მით უმეტეს არავის წინაშე არ აგვაგდო, თეთრზე ნაღდათ არ ვიტყვით, რომ შავია. ეს არის ფაქტი, ეს არის ჩვენი პრინციპი და ესე ვაპირებთ კიდევ გაგრძელებას. რაც შეეხება მარგიშვილის თემას, რაც შეეხება ახალ დანიშნული კანდიდატების თემას, მე რეალურად თითეულ მათგანს უსურვებ წარმატებას და ამაშიც ქალბატონ თამარს დავეთანხმები. უსურვებ, რეალურად უსურვებ წარმატებას, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობის შემადგენელი ნაწილიც, მაგრამ ეგ იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენი პოზიცია ან ჩვენი კრიტიკა არ გამოვხატოთ ამა თუ იმ საკითხს. და ახლა ბატონო კობა, აი მარგიშულზე გეტყვით რა. აი ძალიან გთხოვთ, მაშინ აი მოსახლეობა შეიძლება შეკითხო რა, 2 წლის განმავლობაში ადამიანმა მოიარა მესამე თანამდებობა, ხო, კულტურის სამინისტროდან წამოვიდა, მოვიდა. აი ეს იცით, ეს აჩენ ზუსტად შეკითხებს, რომ ესე იგი ნათელია, რომ ძდებთან დაკავშირება აქ არის საუბარი ძდებზე, რომ ამ ადამიანს გამოდგება თუ არა. გასაგებია მესი ან ხარ ან არა ხარ რაღაც დარგში. მესამე ადგილი გამოიცვალა პოზიცია და მართლა შეკითხოს ამიტო იჩენს, თორე ნეტა აკეთებდნენ, პირდაპირ ვამბობ და ხოლთვის ვამბობდნენ, პირიქით ხელს უწყობდა ყველას, ულოცავ წარმატებას, მით უმეტეს თუ ქალაქს ეხებოდა. იმ საკითხში კიდე არ დაგეთახოთ, რომ ყველას ერთნაირად და ქვენაირად არ ტკივა რა. ეს ყველამ კარგად იცის, მეც ამაკ შეხება ზოგიერთ მაჟორიტარს, რა ეგრე არ ტკივათ, როგორც შენ ტკივა, მაგალითად თქვენ ტკივათ რა. ესეც არ არის, ამიტომ სხვა თემა, ამიტომ რომ შეკითხვები ჩნდება სამჯერ, იყო კაც ეხა მეოთხე ჯერაც უნდა ვაცადოთ. ეს ხალხი ცუდად არის, ადამიანებს ძალიან ყველა ადამიანი ინდივიდუმია, ჩემო გარო. ისევე როგორც ჩვენ ხარ ეხლა ემოციური, მე ხო არა ვარ ეგეთი ემოციური. ხო, მაგრამ რო რაღაცა ყოველ შემთხვევაში ეს ფეხებს კვანძა რო არ ვიყო. საქმე, აი ახლა თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს პროცესი მიდის, იქ იქნება შეცდომები, ჩვენ ყველაფერს ვხედავთ, ვამჩნევთ შეცდომას. და გვაცალეთ და გამოვასწორებთ. საქმე იცით რაში არის, რომ ამ შეცდომებს კი ბატონო შესაძლებელია ხედავს ოცნებაც, მაგრამ ოცნების ნაწილი გვაცალეთ მეთქი. მე ეგეთი რამე პროცესია. პროცესი მიდისო? არა, პროცესი მიდის დადებით. და ყველაფერი იქნება, ხო, ამას დადებით. ანუ ჯერ რაღაცა არ არის და იქნება შეცდომა. არა, როგორ შეიძლება ბავშვი მოვიკითხოთ ერთ თვეში? ჩასახვიდა. არა, როგორ შეიძლება? არა, პროცესი ხო არის ემბრიონის განვითარების. ზუსტად. გამიდა რამდენი თვე, რაც უკვე ადგილობრივი არჩევნების ხელისუფლების დამთავრდა და ჩამოყალიბდა, ხო, თბილისის ხელისუფლება, მუნიციპალიტეტი. და ამას ამბობთ თქვენ, რომ გვაცალეთო და იქნება შედეგი, მაგრამ საქმე იცით რაში არის. აი იმ ამწუთას თქვით, ბატონო კობა, ამწუთას. ბავშვი 8-ვე, არა 9-ვე, ამწუთას ამბობთ. მიმდინარეობა, ეგ ხო არ არის და? ზუსტად ეს, აბა რა. პროცესის მიმდინარეობა. საბოლოო მიზანი ჩვენ ბიუჯეტის განხილვასთან ერთად. ანუ საბოლოო მიზანი რამდენიმე წლის მერე უნდა დაველოდოთ და იქნება? ბატონო, რამოდენიმე წელზე ხო არ არის საუბარი. რამდენზეა თქვენთვის რამდენია ეს? ამას გეუბნებათ ბატონო კობა, რომ ოცნების წარმომადგენლები, რომლებიც ამბობთ, რომ უნდა გავიდეს რაღაცა პერიოდი და რაღაცა შედეგი დადგება, აი იმ უარყოფით, რაც ხდება სიტყვაზე, ენდერების საკითხი, რომელზედაც არაერთ გზის წინაწლიდან მოყოლებული იყო მითითება, თუნდაც ჩვენი ფრაქციის მხრიდან, მაგრამ არაფერი არ იცვლება, ხო? და აი იმითი, რომ რაღაცა ცუდად ხდება, ხეირობს ზოგიერთი თქვენი ოცნების უმრავლესობის წევრი, ხეირობს და ნაწილი აღმოჩენილია, ვინც იხეირა და ხალხი აი ამ ცუდი მუშაობით არის ძალიან ცუდ დღეში.
ამიტომ თქვენი ესეთი დამოკიდებულება, რომ ჯერ მხოლოდ 7 და 8 თვეა გასული და ჯერ არაფერი არ მომხდარა, იმისი არ იყოს, სულ რაღაც 50000 ლარი გადაირიცხაო. 50000 ლარი თქვენთვის ცოტა. მესმის თქვენი იმპროვიზირების ნიჭი, რა მესმის. ჩემო ბატონო, მაგრამ ეს არ არის საიმპროვიზაციო თემა. მე არ გითხარით, რომ 8-ის მე როგორ ფიქრობ, მე იმპროვიზაციის და ამ რაღაცეების ხასიათზე ვარ და მაგაზე ვფიქრობ. თქვენ ამას ასე ფიქრობთ. ეხლა 5 ხასიათზე ხარ და ნუ ხართ მეტი. 5 ხასი, აბა რა, იმუშავეთ კარგად. გააკეთეთ ქვეყნისთვის სასიკეთო და გადასარევ ხასიათზე ვიქნები. მეც და მთავარი ის კი არ არის, მე როგორ ხასიათზე ვიქნები. ხალხი რო იყოს კარგ ხასიათზე, აი ამაზე იფიქრეთ თქვენ. ალბათ თამარ, ჩემო კარგი. დიახ. ნუ ნერვიულობ. მე მესმის ახლა. სანერვიულოა ნამდვილად თქვენი ქმედებები. დამიჯერეთ. მე ხა თქვენ რო ვამბობ, თქვენ კი არ მოგიყვარეთ. ეს საშუალება დაგოიმედოს ბატონო. არა, გასაგები, არ გაიმედეთ. მე არ გაიმედეთ, გეუნებით ერთ რამეს. ნუ აღარ ვინებ. და ვიმეორებ კიდევ ერთხელ ერთ რამეს. აბსოლუტურად. თითეულს მე მესმის, რომ აქ უნარი თვითონ გააკეთოს იმპროვიზირება ამა თუ იმ პრობლემატიკის. მაგრამ ეგ არ არის საიმპროვიზაციო, ეს არის გაწერილი გეგმა, სამოქმედო გეგმა, რომელიც ეტაპობრივად არის დაყოფილი და რომელიც მიმდინარეობს. 8 თვის განმავლობა არ იყო ისე, რომ ჯიბეებში ხელდაწყობილები ვართ და უცებ ვიღაცამ რაღაცა მოკითხა და ეხლა დავიწყეთ პოზიციის გამოხატვა. პირიქით, ჩემო ბატონო, რეალობა არის ის, რომ მარტო 2004 წელსში საკრებულომ თვითონ თავისი ინიციატივით და შეზღუდვით 800000 დაზოგა ბიუჯეტისთვის. ამ წელს იზოგება 1.700.000. რეალურად ხა ბევრმა შეიძლება ბევრი რამე ისაუბროს, მაგრამ ფაქტი არის ის, რომ საკრებულო პოზიცია გამოხატა უმრავლესობამაც და გარკვეულწილად ოპოზიციის ნაწილმაც, რომ პრემიებზე ეთქვა უარი, რომ თანამდებობის პირებს შეზღუდოდათ და უარი ეთქვათ 20-30. ოპოზიციის რომელ ნაწილს არ გამოუხატავს? რომელიც საერთოდ მარტო ობიექტების წინ გამოდის პოზიციით და თქვენ რომელია ის, იმიტომ რომ ვინმე მარი ფიქრობს. თუ დამა, არა, თქვენ არა ხართ, თქვენ როგორ გეკადრება, თქვენ როგორ შეიძლება. მაგაზე არ არის საუბარი, ჩემო ბატონო. მე ვსაუბრობ აბსოლუტურად სხვა რამეზე. ის რომ ისე დანამატებზე რო არ გიტყვამთ, ვარი იქნებ ეგეც აღა. დანამატებზე, რის დანამატებზე? დანამატებს თანამდებობის პირებთან არ არის ეს საუბარი. თანამდებობის პირები, რომლებიც რეალურად სხვა სამოქმედო არეალი არ აქვს და კანონი განუსაზღვრავს იმას, რომ სხვა შემოსავლის წყარო მას არ შეიძლება ჰქონდეს, იმიტომ რომ საკრებულოში აქ დაკავებული თანამდებობა. ამიტომ დანამატი უნდა ქონდეს. დანამატი უნდა ქონდეს, მაგრამ ეს არ ნიშნავს პრემიებს და იმას. იმას რეალურად. რა რას ნიშნავს? ფულადი სახით? არა, რას ნიშნავს ეს? პრემია არ არის, დანამატია. რა მნიშვნელობა აქვს? ხალბატონო, ხალბატონო თამარ, ხალბატონო თამარ. ფული მესმის ფულია. მაგრამ ანაზღაურება ადეკვატური უნდა იყოს ადამიანის მიერ. აქ თვითონ არ არის ადეკვატური. არა, მე რას ვთვლი? ხალბატონო თამარ. ხალბატონო თამარ, ძალიან გთხოვთ, ჩემო ბატონო, ძალიან გთხოვთ უკვე. არა, მე გეტყვით იმას, გთხოვთ იმას, რომ შეინარჩუნეთ სიმშვიდე. იმ მომენტში მაინც, როდესაც მე გესაუბრები. აი ამ სიტუაციაში მაქსიმალურად შევიდეთ. თუ კითხვას მისვალთ, მაცადეთ, რომ პასუხი გაგცეთ. თუ პასუხი თქვენ გაქვთ, ჩემო ბატონო, ობიექტის წინ კეკრუცების უნარიც, კი ბატონო, მე ამაში ვერ შეგედავები თქვენ. გეუნებით ერთ რამეს, ჩემო კარგო. მე საკეკლუცო არაფერი. ხალბატონო თამარ, ძალიან გთხოვთ, მაცადოთ. ეხლა, როდესაც ლაპარაკობთ, ყველა ყველაფერი უნდა დაგიჯეროთ, თორემ მე კი არ მკეკლუცო. ხალხის ტკივილზე გელაპარაკე. მე გითხარით, რომ დამიჯერეთ მე, კი ხალბატონო. ხო, თქვენ. მე გამოვხატავ ჩემ პოზიციას. ხალბატონო თამარ, ძალიან გთხოვთ, მაცადოთ. მე გამოვხატავ ჩემ პოზიციას. აი ერთი გაგვაგებინეთ, რატომ არის არა საკმარისი თანამდებობის პირისთვის 2500 თუ 3000 რამ დენიც არის და მას უნდა კონდეს კიდევ დანამატი და პენსიონერისთვის რატომ არის საკმარისი 50000 ლარი? აბა მითხარით ერთი. რა მითხარით, ჩემო ბატონო? რატომ არის ეს? მეუბნებით, მას ვით ამ თქმას. გაცლით, აი გისმენთ. არა, მაცდით, კი ბატონო. მე გეუბნებით. თანამდებობის პირების. დიახ. ფულადი ანაზღაურება. ჩვენ თვლით ისე, რომ ასე, რომ უნდა იყოს ადეკვატური მათ მიერ გაწეული შრომისა და გაწეული იმ დროისა, რომელსაც ისინი
უთმობენ ამ პროცესის მიმდინარეობას, ხო? ასე ვთulit და მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. და რამდენია ეს ადეკვატურობა? მაშინ ხელფასი კონდეს. უბრალოდ ის არის, რომ პრემია მოიხსნან უპრემიის სახე და დანამატის სახე ტერმინოლოგიაში აქ. ბაშო ფინანსები ამაზე და სხვათა შორის მერაბ მარგიშვილს, რომელიც გაუშვეს თანამდებობიდან, ქონდა ყველაზე უფრო მაღალი ანაზღაურება ზუსტად ამ დანამატებით საქართველოში სახელმწიფო მოხელეებს შორის. 4 წუთი რჩება და უბრალოდ ბატონ მანიჩარ დავჩაგრეთ, მაგრამ რა ვქნა ბატონ მანიჩარ, უბრალოდ მე ქმიდა და იქნებ რამენად ჩავეტიოთ. ამ გუშინ პრემიერთან შეხვედრაზე იყო კიდე საუბარი აუთვისებელ ხარჯებზე. 60-70% რაიონები, აქ ქმიდა სამივეს კითხო. ეს ეფექტურობასთან არის თუ არა კავშირში, როცა ხარჯები არის აუთვისებელი. და ერთ მაგალითს ვიტყვი, რა არჩეული არ თქვა და ბატონ კობასაც და თქვენ საკრებულოს წევრები ხა და გამოვიყენებ ამას. შავნაბადა არის 5 დეკემბერს არის ასეთი სკოლა ბოგდან ხმელეთს არ ვიცი მაგ შავნაბადის სკოლის წინ საშინელება ხდება ბავშვები გიმნაზიაში დადიან გზა გაფუჭებული კი არ არის გზა დიდი მანქანები ვერ დადიან და უბრალოდ ხვდები იმ რაიონს თუ აუტოსებელი ხარჯები შერჩა ნუ გავგიჟდები და იქნებ ამაზეც მიპასუხო აუტოსებელი ხარჯები რას ნიშნავს ვერ მოასწრო ვერ გაკეთა თუ ადეკვატური არის ალბათ მე საერთოდ მინდა ახლა იმას უნდა ჩემდები მე ვარ პატრიოტ ალიანსის წევრი, მოიხსენებათ, არ ვარ ოცნების წევრი და სხვათა შორის საკრებულოში ახლა უმრავლესობა, უმცირესობა ესეთ რამე არ არსებობს. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში უცნობია. მე ვცდილობ ვიყო ობიექტური. თბილისში არის უამრავი პრობლემები. ძალიან ცუდი და ძალიან მძიმე მემკვიდრეობა დატოვა წინა ხელისუფლებამ. მაგრამ ჩვენი საკრებულოს მოვალეობა 50 კაცი ვიცავართ, არის ოცნება, არის ნაციონალიზმი და დანაჩენი ჩვენ ვართ. არა, ჩვენი მიზანი და ჩვენი მოვალეობა ქალაქ თბილისის მერის კონტროლი. ამას გვავალებს კონსტიტუცია. მე პირადად და მე დაწუნებული ვარ ჩემი კოლეგებით, უმრავლესობა ყოველნაირად შევეცდებით, რომ გავაკონტროლოთ ჩვენი მერის მუშაობა. ეხლა მოვიდა უკვე დრო გავიდა 6-7 თვე. ეხლა მოვიდა დრო იმისა, რომ ჩვენთან წარდგენენ ანგარიში ქალაქის სამსახურის უფროსები, იქ ტენდერებია, მშენებლობებია, რა ვიცი, ყველაფერია. ამას ჩვენ ვიცით, როგორ უნდა მოусვინოთ, რა უნდა ველაპარაკოთ, რა უნდა გავარკვიოთ, არის უამრავი პრობლემა. მაგალითად, მე მაგალითად მიმაჩნია, რომ შესასწავლე არის თბილისის დინამო სტადიონის საქმე, რა პრობლემა არის. სიმახიური ჩება და გავანაწილოთ სტუმრებს. ხო, კი ბატონო, ქალბატონი თამარი და მაგერ დებატები გამოგივიდოთ, ვერ გადაშენოთ. იცით რა, აი ახლა მე ვიტყვი, რომ მე ვთვლი, რომ დღევანდელი საკრებულო სამწუხაროდ უმრავლესობიდან გამომდინარე, არ არის თავისი ფუნქციის ზუსტად შემსრულებელი. ის რომ მან უნდა აკონტროლოს მერია, ამას ის არაკეთებს. ის არის ედგვარი ნოტარიუსის სიმაში. ფორმაში. ეხა თქვენ ამას ჩათვლით კეკლუცობად და მე ამას ჩათვლი, რომ ვამბობ რეალურად რაც ხდება. და ბატონობა, მე არაფერს არ გეტყვით, უბრალოდ გიხდებათ. საკითხი რა არის? ხენაზე თუ ძალიან ფიქრო და თუ ეს არის თქვენი მთავარი საზრუნავი, გაცილებით უფრო მიხდება, როცა ვარ კარგ ხასიათზე, გააკეთეთ ბევრი კარგი საქმე და მეც და ხალხიც ვიქნებით გადასარევ ხასიათზე. დიდი მადლობა. ხო შეიძლება 30 წამი ბატონო. ხო. ცოტა გამოგძელეთ რა იქნება. პირველ რიგში, ჩემო ბატონებო, პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ის კონტროლის მექანიზმი არ არის დაკარგული და არც ვაპირებთ ამის დაკარგვას და დათმობას, იმიტომ რომ მინდინარე კონტროლი ეს არის წინაპირობა შედეგიანობის. რაც შეეხება სანოტარო მომსახურება არანაირად არ ეკუთვნის უმრავლესობის თემას. ჩვენ უბრალოდ არა ვართ იმ რეჟიმში, რომ ობიექტების წინ გულში იმჯიღი ვირტყათ, რომ ისქენით და ისქენით. ჩვენ გვაქვს საკმაოდ ჯანმრთელი, ჯანსაღი ოპონირების რეჟიმი, რომელსაც საბოლოო შედეგი უნდა ქონდეს ზუსტად ის, რომ ჩვენ დედაქალაქში გამოსორდეს სიტუაცია. დიდი მადლობა. 10 წუთი ჩემს და დაგიბრუნდებით.